აღიარება მესმის თქვენ ხომ მაგრამ გადაცემაში მონაწილეობისთვის ჩვენი ანგარიში როგორც ჩვენ უკვე ახსენეთ ეხება გამოხატვის თავისუფლების მდგომარეობას საქართველოში და ის ანალიზებს რამდენიმე მიმართულებით მარი სანამ მოდით კითხვას დაგისვამთ და თან ვიდეორობით მივყვეთ რო არ მოგვიწიოს დროში შეზღუდული ვართ და რომ არ მოგვიწიოს ზოგადად საუბარი პირველი კითხვა არის სამაგიდე მეთოდს ეყრდნობაო და აი ეს კვლევა ანგარიშიო რას გულისხმობს სამაგიდე მეთოდით ანგარიშის შექმნა კიდევ ერთხელ რომ განუმარტოთ მაყურებელს და მე უკვე რაღაც დეტალებზე კითხავთ რომელიც ჩვენთვის არის საინტერესო ანუ ჩვენი კვლევა ეყრდნობა უფრო კონკრეტულად დავაზუსტო რას გულისხმობს ერთი სწორი რა თქმა უნდა შევისწავლეთ კანონმდებლობა არსებული ვითარება მედიაში გავრცელებული ინფორმაცია თუმცა ამავდროულად ჩვენ როგორც ორგანიზაცია ჩართული ვიყავით სამართა წარმოების პროცესშიც მაგალითად შეკრებებისა და მანიფესტაციების კუთხით გამართულ აქციებზე დაკავებულ პირებს ინტერესებსაც ვიცავით სასამართლოში ამიტომ ანგარიში ერთი მხრივ გაანალიზებულია ზოგადად არსებული მდგომარეობა ქვეყანაში და რაც არის მედიით გავრცელებული ინფორმაცია სხვადასხვა აქციების გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის სხვადასხვა ფაქტებთან დაკავშირებით თუმცა ასევე ასახავს ჩვენს უშუალო მიგნებებს რომელიც გამოვლინდა ჩვენ მიერ წარმოებული საქმეებიდან როგორც საკონსტიტუციო სასამართლოში ასევე საერთო სასამართლოებში განსაკუთრებით ეს ეხება აქციებზე დაკავებულ პირების კუთხით არსებულ მდგომარეობას და ის როგორ ხდება ერთი მხრივ აღმასრულებელი ხელისუფლების რეაგირება აქციის მონაწილეების მიმართ და მეორე მხრივ სასამართლო როგორ განიხილავს მათ საქმეებს და რა პრობლემები გვაქვს ამ თვალსაზრისით მარი მოდი საუბარი დავიწყოთ თქვენ აქციით საუბარი დაიწყოთ აზრის გამოხატვის და მანიფესტაციის ერთ-ერთი ფორმის შესახებ ეს არის აქციები ჩვენ ძალიან 2019 წელს რამდენიმე აქცია ვიხილეთ სადაც რომელიც საზოგადოებრივი ინტერესის ქვეშ მოექს არამხოლოდ ჩვენს ქვეყანაში არამედ თითქმის ბევრი მსოფლიოც უკვე უყურებდა თბილისის დედაქალაქში თუ 2021 წლის მიმდინარე ამბებს მე მაინტერესებს ვკითხოთ თავად ამ ანგარიშში ეწერა იმის შესახებ სახელმწიფოს მხრიდან ძალადობრივი ფორმით ამ აქციების დაშლის შესახებ და ასევე ძალის პროპორციულობის შესახებ რომელიც არაერთ მიმართულებაში გამოიკვეთა საინტერესოა სამართლებრივი ჩარჩოს თვალსაზრისით სად გაცდა ეს ყველაფერი სამართლებრივი ჩარჩოს სად დაირღვა მოქალაქეების უფლებები სწორედ აი ამ კონკრეტული ანგარიშის იდეიდან გამომდინარე გამოხატვის და მანიფესტაციის უფლებების ჭრილში კი ბატონო, შეკრებისა და მანიფესტაციის თავისუფლება და ზოგადად გამოხატვის თავისუფლება არ არის რა თქმა უნდა აბსოლუტური უფლება და მათ შეზღუდვა სახელმწიფო მხრიდან ზოგიერთ შემთხვევაში დასაშვებია ხოლმე, თუმცა აუცილებელია ამას ქონდეს გამართლება, ხო, ყოველთვის არ, ანუ ამ შემთხვევაში, როდესაც 20 ივლისის შემთხვევაში, როგორც მინიმუმ პრინციპში ამას არ უარყოფენ ხელისუფლების წარმომადგენლებიც, რომ მათ მიერ გამოყენებული ძალა, როგორც მინიმუმ ფალკელ შემთხვევებში იყო გადამეტებული და ის შედეგი, რაც მივიღეთ ჩვენ კონკრეტული პირთა დაშავებების კუთხით, დაზარალებულობის კუთხით, როგორც სამოქალაქო პირების, ასე მაგალითად ჟურნალისტების, ეს როგორც მინიმუმ არ იყო პროპორციული იმ შესაძლო თქვა და ცალკეული კანონდარღვევებისა, რომელსაც ადგილი ჰქონდა 20 ივნის შეკრებილ მონაწილეების მხრიდან, ხო, რაღაც აქციის ზოგიერთი მონაწილე შესაძლოა კანონს არ ღოლდა და ამ კუთხით მათი შეჩერება დასაშვები იყო და სახელმწიფო შეიძლება და ჩარეულიყო, მაგრამ ეს არ გულისხმობს იმას, რომ აპრიორი სახელმწიფო მთლიანად მთელი აქცია უნდა დაეშალა და დაეშალა მით უმეტეს ისეთი საშუალებებით და გზებით, რომელმაც მიაყენა ასეთი გამოუსწორებელი ზიანი ზოგიერთ ჩვენ თანამოქალაქეზე. ამაზე პარლამენტთან მიმდინარე აქციებს გულისხმობ, ფიქრობ, ხო? აი ამ აქციების დაშლის შემდეგ ძალიან ბევრჯერ იყო განხილვა ქონდა თუ არა უფლება სახელმწიფოს მოქცეოდა მოქალაქეებს ასე დაიღვა თუ არა მათი გამოხატვის უფლება და ასე შემდეგ სახელმწიფოს მაშინ ჰქონდა არგუმენტი, რომ ადამიანებს მოქალაქეებს აქვთ გამოხატვის თავისუფლების უფლება, მაგრამ აქვე არსებობს სხვა უფლებაც, რომელიც გულისხმობს, რომ არ უნდა შეეშალოს პარლამენტის ფუნქციონირებას ხელი. რამდენად მისაღები არის ეს არგუმენტი სახელმწიფოს მხრიდან წამოსული და აი აწონვის პრინციპით თუ ვიხელმძღვანელეთ, რომელი უფლება უფრო მნიშვნელოვანი არის დემოკრატიის განვითარებისთვის და საზოგადოების განვითარებისთვის? ეხლა რაც ისაუბრო ეს უფრო მეტად 20 ივნისს ეხებოდა, რაც შეეხება დანარჩენ ნოემბრის და დეკემბრის აქციებს, ასე დავაქმედი. ამ შემთხვევაშიც კი, ანუ პარლამენტის ბლოკირება, როგორც ესეთი ამ პრობლემური არის
ცალკე აღებული, თუმცა ამ შემთხვევაში უნდა შევხედოთ მთლიან კონტექსტს და იმიზას, რატომ რაისთვის შეიკრიბა იქ საზოგადოება. მით უმეტეს ახლა ჩვენ, როდესაც სახელმწიფო ეს ზომა აქციის დაშლისთვის გამოიყენა დილის 5 საათზე წყლის ჭავლის გამოყენებით, ხო? და ამ კუთხით უკვე ჩვენ ვხედავთ ამ თვალსაზრისით პრობლემას, იმიტომ რომ როგორც მინიმუმ დილის 5 საათზე წყლის ჭავლის გამოყენებით აქციის დაშლის საჭიროება იმ მომენტისთვის არ არსებობდა. მეტიც სახალხო დამცველს დავესაჩქები, რომელმაც ასევე თავის დროზე გამოაქვეყნა განცხადება ამ საკითხთან დაკავშირებით და უფრო ფართო კონტექსტში დაინახა ეს პროცესი, ხო? ანუ იქ შეკრებილი ადამიანების მიზანი რა იყო? ეს იყო თვითმიზანი ხომ აკეთება პარლამენტის ბლოკირება? ეს იყო პროტესტი იმის გამო, რაც პარლამენტის წევრებმა გააკეთეს და მოაწყვეს საზოგადოება, ხო? ამიტომ აი ამ ფართო კონტექსტში უნდა დაინახოს სახელმწიფომაც ეს პრობლემა და ვთქვათ, რაღაც კანონის ესე მკაცრი სიტყვისმიერი განმარტებით კი არ მოახდინოს უფლებების შეზღუდვა, არამედ იზრუნოს პირველ რიგში სწორედ ადამიანების კონსტიტუციური უფლებების დაცვაზე, მათ შორის შეასრულოს მისი დანაპირებები. ეს იყო მოვლენების ჯაჭვის გათვალისწინებით ბუნებრივი, რასაც თქვენ ამბობთ. თუმცა უნდა გითხოთ ერთი საკითხის შესახებ, რაც გულისხმობს ამ შემთხვევაში, როგორც ხელისუფლებას დაკისრებული პოლიტიკური, ესე ვთქვათ, პოზიტიური ვალდებულებაც გულისხმობს მოქალაქის, ვისაც სურს შეკრება მანიფესტაციის უფლების გამოყენება, ამისთვის მას უნდა ჰქონდეს შესაბამისი შესაძლებლობა, ხო? აი მაგალითად, მე გულისხმობ ღირსების მარშს და თუნდაც ფილმი დაჩვენებით თან დაკავშირებით მოვლენებს, ხო? იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანები ამ შემთხვევაში ბლოკირებას აკეთებდნენ, ვისაც სურდა ფილმის ყურება, ან იყო ასევე ნახეთ აქცია, სადაც ადამიანების ჯგუფს უშვიდნენ გამოხატვის თავისუფლებას. მე საუბარი მაქვს ისეთ ძალდობრივ ჯგუფებზე, რომლებსაც ასევე ჩნებოდა, ეჭვიდა საუბარი იყო თქვენს ანგარიში ნათლად ეწერა, რომ ეს იყო ხელისუფლება იყენებდა ამ ძალდობრივ ჯგუფს საკუთარ ინტერესების გასატარებლად. მე მოგ შემდეგი კითხვა, ამ შემთხვევაში იყო თუ არა ქმედითი სახელმწიფო შესაბამისად ხელისუფლება იცავდა თუ არა მოქალაქეების კონსტიტუციურ აღნიშნულ კონსტიტუციურ უფლებას და რა შეჭირდება მსგავსი ტიპის ძალდობრივი ჯგუფების გამოყენება იმისთვის, რომ თქვა დაარბიეს მშვიდობიანად მშვიდობიანი დემონსტრანტები. მადლობა ამ საკითხის წამოჭრისთვის. კი, ანუ ეს მეორე მიმართულება შეკრება მანიფესტაციის თავისუფლების სარგებლობის ფიქრობთ, ძალიან კარგად განახებს სულაც იმ შერჩევითი სამართლის პრობლემის, რაც დღეს წესრიგში გვაქვს ჩვენ, იმიტომ რომ ერთი მხრივ იმ აქციებთან მიმართებაში, რომელზეც წეღან საუბრობდით, ჩვენ ვხედავთ, რომ სახელმწიფოს აქვს საკმაოდ კაცრი რეაგირება, ხო? აკავებს პირებს, გადაყავს სასამართლოში, რომელიც თავის მხრივ სასამართლო ზოგიერთ შემთხვევაში იყენებს პატიმრობასაც ან ჯარიმასაც. იგივე, თუმცა იგივე რეაგირება ჩვენ ვხედავთ იმ ძალადობრივ ჯგუფებთან მიმართებაში, რომლებიც განსხვავებით აი ამ აქციებისგან, რასაც მანამდე საუბრობდით, ხო, გამოირჩევიან საკმაოდ მკაცრი მუხარით და მათი მიზანი არ არის მიზანი თავისთავად არის დემოკრატიულ პრინციპებთან საკმაოდ შეუსაბამო, ხო? ისინი საუბრობენ იმაზე, რომ კონკრეტულ უმცირესობათა ჯგუფებს არ უნდა ჰქონდეთ უფლება მათ ისეთი უფლება როგორც მათ აქვთ, რომ ისაკებო შეგრევა მანიფესტაციის უფლები, თან თუნდაც შევიდნენ და იყურონ ფილმს, ხო? ამ შემთხვევაში სახელმწიფოს რეაგირება სამწუხაროდ, როგორც ხედავთ, არ არის სათანადო დონეზე და ის ვერ იცავს კონკრეტულ პირთა უფლებებს, ამ შემთხვევაში გულისხმობ განსაკუთრებით ლგბტ ჯგუფის წევრების უფლებას, რომ მათ ასევე ისარგებლოს შეკრება მანიფესტაციის თავისუფლება. შეიძლება აი როდის არის ყველაზე მძაფრი გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის მცდელობა? რა თემებს ეხება ძირითადად, როცა სახელმწიფო ცდილობს რომ გამოიყენოს ძალა და შეზღუდოს რაღაც ფორმით გამოხატვის თავისუფლება მოქალაქეების? ეს რა თქმა უნდა პირველ რიგში ეხება ხოლმე ისეთ აქციებს, რომლის მიზანი არის ხელისუფლების კონკრეტული ქმედებების გაკრიტიკება, ხო? ამიტომაც თქვი შერჩეულის სამართალი, იმიტომ რომ როდესაც საქმე ეხება სწორედ ასეთ შეკრებებს და აქციებს, რომელს მიმართულია ხელისუფლების წინააღმდეგ და არის ანუ აკრიტიკებენ ამ აქციებზე მონაწილეები ხელისუფლებას, ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ საკმაოდ კაცრ რეაგირებას. მაშინ როდესაც აი ამ თუნდაც ძალდობრივ ჯგუფებთან მიმართებაში, რომლებიც პირიქით გამოირჩევა საკმაოდ არამშვიდობიანი გზებით ცდილობენ ამ შეკრების მანიფესტაციის უფლების სარგებლობას და შესაძლოა ვისაუბროთ ასევე მათი მხრიდან დანაშაულებრივი ქმედებების ჩადენაზე, სახელმწიფო არ რეაგირებს, ხო? ამიტომ აქ კუთხით ჩანს ყველაზე კარგად ის, რომ სახელმწიფო ყველაზე სენსიტიური და კაცრად როდის უდგება ამ საკითხს, არის სწორედ მაშინ, როდესაც მას აკრიტიკებენ. ეს
დიახ, მარი აუცილებლად მოგკითხო შემდეგი საკითხი, შესაძლოა ეს არის სასამართლო სისტემა და მართლწარმოების საკითხი, ანგარიშზე ერთ-ერთი თავი სწორედ ამ საკითხს ეხებოდა. მე მაგალითად, როდესაც ამ აუცილებლად ანგარიშს ვეცნობოდი, იყო აქ არაერთი სასამართლო გადაწყვეტილება, რომელიც თქვათ არიზიერებდა კონკრეტულად თუნდაც ევროპულ სასამართლოებში დაკვირებულ პრაქტიკას ან იმ გამოცდილებას, რომელიც ამ მიმართულებით არსებობდა. და ასევე საკანონმდებლო კუთხე, რომელიც იყო ხაზგასმული, ჩვენ გვახსოვს არაერთი კანონის მიღების მცდელობა, რომელიც გულისხმობდა თუნდაც რელიგიური გზნობების შეურაცხყოფის საკითხში, ხო, თუნდაც აი აღნიშნული საკანონმდებლო ბაზის შექმნა, ხო, და სასამართლო ინსტიტუტების თუნდაც გამოყენება იმ ხელისუფლებას რაში გამოადგება. ბუნებრივია, ერთ-ერთი მიმართულება შეიძლება იყოს მისთვის კრიტიკული და არამისაღები აზრის ჩასახშობად გამოიყენოს აღნიშნული საკანონმდებლო ბაზა, ხო? აი, რა საკითხები იყო ამ სამართალწარმოების კუთხით მიმოხილული და რატომ არის თითოეული მათგანი პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ სამომავლოდ თუნდაც მსგავსი საკითხების ინიციირებისას სამოქალაქო საზოგადოება ისევ ერთად დადგეს და გააპროტესტოს ეს საკითხები? მადლობა, ანუ წეგან რაც ვისაუბრეთ, ეს უფრო ეხებოდა აღმასრულებელი ხელისუფლებისკენ იყო მიმართული ის პრობლემები, რაც წეგან ვახსენებთ. თქვენ გასაუბრეთ ახლა სკვერა ეხება სასამართლო ხელისუფლებას, რომელიც ასევე სამწუხაროდ ძალიან ბევრს აშავებს. აშავებს ორი კუთხით, ერთს ვიტყოდი გამოხატი თავისუფლების მიმართულებით როგორც ასეთი, სამწუხაროდ სენსიტიურობა გამოხატი თავისუფლების კუთხით სასამართლო სისტემაში გვაქვს ძალიან დაბალი და ეს არამხოლოდ ჩვენ მიერ წარმოებული საქმეებიდან ჩანს, არამედ მაგალითად გასაუბრებები, როდესაც გვქონდა უზენაეს სასამართლოს მოსამართლე კანდიდატებთან, იქიდანაც ვფიქრობ საკმაოდ კარგად ჩანდა. გულისხმობ სენსიტიურობას იმ თვალსაზრისით, რომ ისინი ასწილობენ ბალანსის პოვნას გამოხატვის თავისუფლებასა და სხვა სიკეთეებს შორის და უმეტეს შემთხვევაში სწორედ გამოხატვის თავისუფლების საუარესო თიღებს ხომა გადაწყვეტილებას. სამწუხაროდ ისინი არ აღწევენ ყურადღებას კონსტიტუციურ სტანდარტს, რაც გვაქვს ჩვენ გამოხატვის თავისუფლების კუთხით და საკმაოდ ვიწროთ მხოლოდ კანონზე, კონკრეტულ კანონებზე დაყრდნობით იღებენ გადაწყვეტილებას. რაც შეეხება მეორე მიმართულებას, რომელიც კონკრეტულად შეკრავა მანიფესტაციის თავისუფლებას ეხება, ამ შემთხვევაშიც სამწუხაროდ ძალიან არასწორ მიმართულებით მიყავს სასამართლოს ეს პროცესები. გულისხმობ იმას, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ისინი ეყრდნობიან და უფრო მეტ ნდობას უცხადებენ პოლიციელების ჩვენებებს, რომლებიც აცხადებენ, რომ ამ ადამიანებმა აქციაზე ჩაიდნეს კონკრეტული სამართალდარღვევა, მაგალითად იგინებდნენ და შემდგომ წინააღმდეგობას უწევდნენ პოლიციას. მაშინ როდესაც ეს ფაქტები გვაქვს კონკრეტული სხვა მტკიცებულებების, როგორიც არის ვიდეო კამერის ჩაწერილი მასალა, არ დასტურდება. თუმცა მიუხედავად ამისა, სასამართლო ენდობა პოლიციის ჩვენებებს და ნაკლებად უცხადებს ნდობას, თქვათ იმ პირს, რომელსაც ედავებიან კონკრეტული სამართალდარღვევის ჩადენას. ხო, აი ასეთი მიდგომა სასამართლოში რა თქმა უნდა ახალისებს იმას, რომ აღმასრულებელი ხელისუფლება თვითნებურად გამოიყენოს ეს ბერკეტი და ის ადამიანები ან ის აქციები, რომელიც არ მოსწონს და მათთვის გამაღიზიანებელია, თქვათ, და მიმართულია მათი კრიტიკისკენ, ასეთი შეზღუდოს იმ კუთხით, რომ დააკავოს პირები თუნდაც უსაფუძვლოდ, მაგრამ ეცოდინება, რომ სასამართლო შემდგომ მაინც მათ დაუჯერებს და შესაბამის პირებს დააკისრებს გარკვეულ პასუხისმგებლობას, რასაც სამწუხაროდ ასევე აქვს მსუთხავი ეფექტი. და ამაში გულისხმობთ იმას, რომ არამხოლოდ ეს ადამიანები ზარალდებია, რომლებსაც აჯარიმებენ, თქვათ, და აკავებენ, არამედ ეს აჩენს საზოგადოებაში, თქვათ, ნიჰილისტურ განწყობებს, რომ და აკავებს მათ იმის კონფლიქტსაც, რომ ისინი აღარ გამოვიდნენ შემდგომ აქციაზე, ვინაიდან მათ ექნებოდა ჩიში, რომ სამომავლოდ მათ წინააღმდეგაც მოხდება მსგავსი. მარი, ჩაგეკითხებით, ნიჰილიზმი ახსენეთ საზოგადოების და საზოგადოების ეს ნიჰილიზმი არის ახლა იმ კვლევაში, რომელიც ბოლო პერიოდში გამოქვეყნდა ავტორიტეტული ორგანიზაციების მიერ და აი ამავე კვლევაში ჩვენ ნახეთ, რომ დემოკრატიის მაჩვენებელი ქვეყანაში არის ნეგატიურ კონტექსტში უკვე გაუარესებულია. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად არის პირდაპირ პროპორციულად, რამდენად აისახება პირდაპირ პროპორციულად დემოკრატიის კლება აი ამ გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვაზე? გამოხატვის თავისუფლებასთან კავშირში რამდენად არის ეს ორი მნიშვნელოვანი დეტალი? კავშირში არის სასამართლოებს, თქვათ, ევროპულ სასამართლოს გადაწყვეტილებას უჩავხედა ძალიან ხშირად ის ამბობს ხოლმე, რომ დემოკრატიის ქვაკუთხედია ხოლმე გამოხატვის თავისუფლება. იმიტომ რომ გამოხატვის თავისუფლება არის სწორედ ესეთი პირველი საშიში რამ ხელისუფლებისთვის და ავტორიტარულ სახელმწიფოებში სწორედ ამიტომ არ გვაქვს გამოხატვის თავისუფლება. იმიტომ რომ სადაც არის გამოხატვის თავისუფლება, ეს ის ნიშნავს,
რომ ჩვენ გვაქვს უფლება, დავაკრიტიკოთ ხელისუფლება და მუდმივ ტონუსში ყავდეს ის, რომ ის იქნება რაღაც ზედამხედველობის ქვეშ სამოქალაქო საზოგადოების მიერ. თუ კი ეს შესაძლებლობა ჩვენაც გვექნება, რა თქმა უნდა ხელისუფლების კონტროლი და ის, რომ მან მიიღოს უფლებების სასარგებლო გადაწყვეტილებები, იქნება ყოველთვის უფრო მეტად განსხვავებული და თვითწინების საშუალება მას უფრო მეტად ექნება. ამიტომ თუმცა ეს ასეთი მიდრეკილება, თქვათ ის, რომ გამოხატის თავისუფლება, რაც შეიძლება მეტად შეზღუდოს, ხო არ არის ახალი ხილი, ასე ვთქვათ, სამწუხაროდ წინა ხელისუფლების პირობებშიც იგივე მდგომარეობა გვქონდა განსაკუთრებით ბოლო წლებში. ამიტომ ვთქვათ, ეს არ არის მოულოდნელი სამწუხაროდ დამახასიათებელი თვისება იმ ხელისუფლებების, რომლებსაც სულ შეინარჩუნონ ძალაუფლება შესაბამისად შებოჭონ ადამიანები, რომ ძალიან მოკლედ უნდა გითხოთ მედიის საკითხზე, ასევე ამაგარში მედიის კომპონენტის მოხდა, რაც აუცილებელია, რომ წინ წამოვიდეთ. დემოკრატიული საზოგადოების და ზოგადად სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანია თავისუფალი მედია და ამ შემთხვევაში ანგარიშ შეეწერა იმის შესახებ, რომ სახელმწიფო ცდილობს და ხელისუფლება ცდილობს მის მიმართ კრიტიკულად განწყობილი და ისეთი მედიის, რომელიც ვთქვათ მამხილებელ ინფორმაციას აუცილებს და ამცნობს საზოგადოებას, მასთან სხვადასხვა სახით ბრძოლას. რა მაგალითები იყო მოყვანილი და რამდენიმე მათგანი გამოკვეთოდა ზოგადად თქვენი რეკომენდაციებით, რომ გითხრათ რა ნაწილში ცდილობს სახელმწიფო ჩარევა მედიის საქმიანობაში და რატომ არის ეს უკიდურესად მნიშვნელოვანი, რომ აი ესე არ მოხდეს და მედიამ შეძლოს იმ ფუნქციების და მოვალეობების შესრულება, რაც მას უდევს საფუძვლად. მედიის თავისუფლება, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ნაწილია იქიდან გამომდინარე, რაც მანამდე ვისაუბრე, იმიტომ რომ ვთქვათ, მედია არის სწორედ ის მედიატორი, რომელიც შესაძლებლობას გვაძლევს, რომ ერთი თუ ჩვენი აზრი მივიტანოთ ხელისუფლებამდე და პირიქით ჩვენ გვქონდეს ობიექტური ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მოქმედებს ხელისუფლების ესა თუ ის წარმომადგენლები, ხო? ამიტომ ამ თვალსაზრისით სამცხეროდ გვაქვს პრობლემები. მაგალითად მოვიყვანდით თქვა ინკასოს დადების საქმეებს, სადაც ჩვენ ვხედავთ შეჩერების სამართლის შეჩერების სამართლის თვალსაზრისით, რომ ინკასო სახელმწიფო კონკრეტულად ფინანსთა სამინისტრომ დაადო სწორედ ობიექტურად უფრო კრიტიკულად განწყობილ მედია საშუალებას, მაშინ როდესაც იგივე ბერკეტი არ გამოუყენებია სხვა ტელეკომპანიების მიმართ, რომელსაც ასევე აქვს სახელმწიფო წინაშე დავალიანება. ასევე პრობლემურია ის, რომ სიტყვის სამართლებრივი დევნა არის დაწყებული სხვა ტელეკომპანიების მფლობელებისა თუ მენეჯერების წინააღმდეგ და ან რაიმე ფორმით მას ისინი ჩართულები არიან სხვა სიტყვის სამართლის საპროცესო კუთხით, გულისხმობთ გამოძიებაში დაბარებას და ასე შემდეგ. ანუ ესეც ვფიქრობ, რომ განსაკუთრებით გამძაფრდა ბოლო წელს და ბოლო წლებია, ამიტომ ესეც არის მნიშვნელოვანი და ასევე აჭარის ტელეკომპანია აჭარის კუთხით არსებულ ვითარებასაც გამოვყოფთი და ჩვენ თავისუფლებას გვქონდა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ნათია კაპანაძის გადაყენება ეჭვებს აჩენდა და ჩვენ ვერ დავინახეთ დღემდე მიზეზები თუ რატომ გადაწყდა ასე. მით უმეტეს, რომ ტელეკომპანია აჭარა საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში, უფრო სწორად კი ნათია კაპანაძის მენეჯერობის დროს მიიჩნევდა ერთ-ერთ ობიექტურ და ვთქვათ დადებითად იყო შეფასებული მისი საქმიანობა. ამიტომ ჩვენთვის ძალიან ბუნდოვანი და გაურკვეველია დღემდე ეს კონკრეტული ფაქტი და ამის შემდგომ განვითარებული მოვლენებით, როდესაც რამდენჯერმე მოხდა მცდელობა იმისა, რომ დანიშნულიყო ახალი დირექტორი და ვთქვათ ეს დღემდე მიმდინარე პროცესები, რა თქმა უნდა, ასევე უარყოფითაც უნდა შეფასდეს მთლიანობაში როგორც კონკრეტული ტელეკომპანიის, ასევე თუ მთლიანად მედია გარემოს თვალსაზრისით, რაც გვაქვს ქვეყანაში. მადლობა, თუმცა აქვე სამართლიანობისთვის და ჩვენ დაგასახარად უნდა ითქვას, რომ ჯერჯერობით ვერ მოხერხდა ჩვენი გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა პირდაპირ ეთერში და ასე იქნება დარწმუნებული ვარ მერეც. მარი, მადლობა ძალიან დიდი გაცემაში მონაწილეობისთვის. მარი კაპანაძე იყო ჩვენი გაცემაში თუმარი სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების პროგრამის დირექტორი საქართველოს დემოკრატიული ინიციატივიდან. ჩვენ ვეფშვიტობებით მარის წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობაში და კიდევ ერთხელ მადლობა, რომ იყავით დღეს #ის სტუმარში.